მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებოთ, ჩვენ უსმენთ რადიო არ დაიდარდოს. ჩეშმარიტად ქართულ ტალღას ეთერს ბეგი უძღვება უკვე ამ წუთიდან დიდი სიამოვნებით და რა თქმა უნდა ერთად გავატარებთ მოცემულ საღამოს. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ისიამოვნეთ ამ გადაცემით, დამზადებულია საქართველოში, რომელიც ახლა იწყება და რომელიც შემოგთავაზებს კიდევ ერთ საინტერესო კოლექტივს დღეისთვის. ჩვენი სტუმრები გასულ კვირასთან შედარებით სტუმრების რაოდენობა ოდნავ შემცირდა, თუმცა არა საგანგაშოდ, იმიტომ რომ მაინც ბევრი ადამიანია სტუმრად და მიხარია. თუმცა არა სრული შემადგენლობით აქვე დავზიან, იმიტომ რომ თავად ჯგუფი შედგება 10 წევრისგან, ჯგუფი არგო, დიახ, სიმღერა არა, უკვე ჯგუფია არგო. ეს არის ჯგუფი, რომლის სიმღერებიც ხშირად ტრიალებს ჩვენს ეთერში და არაერთხელ გითხოვიათ ჩვენს ტალღაზე. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გაგაცნოთ ეს ჯგუფი უფრო ახლოს, მოусმინოთ მათ ცოცხალ შესრულებას და რა თქმა უნდა კიდევ ერთი პრემიერა შემოგთავაზოთ მათგან, რომლითაც ფაქტურად შემდეგ დასრულდება გადაცემა. გადაცემას გახსენოთ, ვაცხადებ, მივესალმები ბიჭებს, იმიტომ რომ აქ ძირითადად მამაკაცები არიან, ქალი მე მგონი არ ყავთ კოლექტივში. ბიჭებო, საღამომშვიდობის, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ესე იგი, უბრალოდ არავის არ ვიცნობ, შესაბამისად სახელი და გვარით ვერ გიპოვით. მე უბრალოდ მინდა, ესე იგი, ჩემგან მარცხი მყოფი გავიცნო ჯერ პირველ რიგში. ეს არის პაპუნა ბახტაძე. პაპუნა ბახტაძე და მარჯვნი მყოფი ეს არის გიგა ბუბუტეიშვილი. კი ბატონო, სასიამოვნო ძალიან. ბიჭებო, დაუსწრებლად რა თქმა უნდა გიცნობთ სიმღერებით ძირითადად და ძალიან მიხარია რომ შეძელით გამონახეთ დრო, თან მოხვედით შეიარაღებით, ესე ვთქვათ, ინსტრუმენტებით, რაც ჩვენს მსმენელს განსაკუთრებით უყვარს. მოდი დავიწყოთ გიგა ბატონო, მოდი თქვენგან დავიწყოთ და გაგვაცანით თქვენი ჯგუფი. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რამდენი ხანია რაც ფუნქციონირებს ჯგუფი არგო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი ჯგუფი შეიქმნა 2 წელია თითქმის, რაც შეიქმნა. დიახ. ну თავიდან დავიწყეთ, ორნი ვიყავით, აი ჩვენ თვითონაც ფანდურებს სწავლობდით. მე ესე იგი შევისწავლეთ ეს ფანდურის დაკვრა ისე თუ ასე ჩვენთვის ნორმალურად ალბათ. ვიფიქეთ რომ მოდი ხოლმე გავაკეთებინა დაგემატებინა რამე კიდე ახალი საკრავები და ჩვენი მეგობარი გოჩა ჩხაიძე, ну бас გიტარას ფლობს ძალიან კარგად. თავიდან რამდენი იყავით უკაც რა? თავიდან ორნი, მე და პაპუნა. აჰა, თქვენ და პაპუნა, ასე იგი. მერე დავიმატეთ გოჩა ჩხაიძე ჩვენ. სახელი ჯერ არ ერქვა, არგო. არა, ანუ არაფერი არ ერქვა თავიდან. მერე გოჩა დავიმატეთ ჩხაიძე, ესე ბას გიტარა უკრავდა, მერე ბას გიტარაც მოვიძიეთ და ვიპოვეთ, ესე ქვია, იმიტომ რომ არც ბას გიტარა ქონდა და აი ესე შევიკრიბეთ ნენელა, მერე დავიმატეთ გარმონი ზვიადი ჩვენი საყვარელი ადამიანი. მოგესალმებით თქვენს ბატონო ზვიად. მამუკა დვალიშვილი დრამერია. არა ჩეულებრივი ადამიანი და ესე ავიკინძეთ ნელ-ნელა. რა პერიოდი დასჭირდა გიგამ ესე ვთქვათ შეკრებას? შეკრება სადღაც ანუ იქიდან დაწყებული რომ თქვენ ორნი იყავით. სადღაც 6-7 თვე. რამდენიმე თვე. ხო, მუშაობდით იმაზე რომ აი ყველა კიდე რაიონშიც არისო ზვიადი, მაგალითად სამტრედიელი არის. დიახ. და უცებ ჩემი მეგობარი ოჯახის ახლობელია და ვიცოდი რომ მაგარი კაცრავად მუსიკოსი იყო და აი როცი გათავისუფლდა შევხედე თხოვე რომ მოსულიყო ჯგუფში ჩვენთან და თავიდან კი ჩვენს არ ქონდა იმენდები რომ და ნელ-ნელა დავიქოქებოდით, მაგრამ ვერ ისე შემოტრიალა სიტუაცია ნელ-ნელა ჩვენი შრომით რომ რაღაცას ნელ-ნელა დავემგონეთ ალბათ. ძალიან საინტერესო და საბოლოო ჯამში რატომ გადაწყვიტეთ რომ დაგერქვათ ჯგუფი არგო? ეს არგო ვანთან ისტორიულად ძალიან ახლოს არის, 84 წელს. ვანთან, დიახ. დიახ, არგო შემოვიდა ვანის რაიონში, დინარე რიონს შემოყვა, სადაც შემდეგ ბოლო გაჩერება იყო არგოს გალაქტიონ ტაბიძის სახლ-მუზეუმის დინარე რიონში. მთელი ისტორია ეს. პროტოტიპიც აიგო არგოსი, რომელიც წლებია იდგა ჩვენს რაიონში. სამწუხაროდ შემდეგ დაიწვა რაღაც მეზობლის გამო, მაგრამ ეხლა კეთდება ისე ის არგო, როგორიც იყო და ვანის რაიონში ისე.